საღამო შერეტონ მეტეხი პალში თეატრალიზებული წარმოდგენა სამოსელი ქართული გამართება. ტრადიციული ქართული სამოსზე და მაღალი მოდის სინთეზ ეთნოგრაფ დიზაინერი მაია ბაქრაძე წარმოგიდგენთ. შოუზე ნაჩვენები იქნება ბუნებრივი საღებავებით შესრულებული ძველი ეროვნული სამოსი და ასევე ფრესკებისა და ნახატების მიხედვით აღდგენილი უძველესი ტანსაცმლის მოდელები. კოსტიუმები სამოდელო სააგენტო ნატალის გოგონებთან ერთად ქართული საბრძოლო ხელოვნების პლასტიკის თეატრის მოცეკვავები და ავსტრიის კონსული ევა ბერგერი წარმოადგენს. რეკლამის შემდეგ ჩვენი კორესპონდენტი მაია ლომიძე შერეტონ მეტეხი პალასიდან ჩაგვერთვება, სადაც შოუს გენერალური რეპეტიცია უკვე დაიწყო. თქვენ პირველებს გექნებათ საშუალება სამოსი ქართული პირდაპირ ეთერში ეხილათ. შემდგომშვიდობისა მოგესალმებით კიდევ ერთხელ. დღეს საღამო შერეტონ მეტეხი პალასში თეატრალიზებული წარმოდგენა სამოსელი ქართული გამართება. ტრადიციული ქართული სამოსზე და მაღალი მოდის სინთეზ ეთნოგრაფ დიზაინერი მაია ბაქრაძე წარმოგიდგენთ. შერეტონ მეტეხი პალასში ამ წუთებში უკვე მიმდინარეობს შოუს გენერალური რეპეტიცია, სადაც ჩვენი კორესპონდენტი მაია ლომიძე იმყოფება. ახლა ჩვენ შეხვდება გიორგი წისქვილაშვილი თეატრის ხელმძღვანელი და შოუს რეჟისორი. შედობის გიორგი, პირველ რიგში თქვენი რეკვიზიტის შესახებ, თქვენი კოსტიუმების. ჩვენ კოსტიუმებს რაც შეეხება, ნატელი კოსტიუმების არის ქალბატონი მაია ბაქრაძის შედარილი, ხოლო ნატელი არის ველებური ხევსურული სამოსი. ველებური ხევსურული სამოშოვე. ველებური ხევსურული არის ჩამოტანილი ხევსურებიდან, ოჯახებიდან, ვათხოვოს ჩვენი სამოსი და წარმოდგენილი არის დღეს ამ ჩვენება წარმოდგენილი იქნება. ჩვენ თქვენი თეატრის აგურდ ახალგაზრდაა. ქართული საზოგადო ხელოვნების პლასტიკის თეატრი ახლა დაარსებული არის დიახ. რაც შეეხება ისტორიას. ჯერ იყო ქართული საზოგადო ხელოვნება, რომელიც წლების განმავლობაში ეწეოდა ეთნოგრაფიულ მუშაობას, ექსპედიციების შედეგად მოძიებული მასალები დამუშავდა და უკვე მინდოდა, რომ ეს ქართველი მაყურებლისთვის წარმოგვეჩინა რაღაც ფორმით. ჩეკვის ფორმატში ეს არანაირად არ შეიძლებოდა, იმიტომ რომ მარტო მშრალი ილეთებისა და მოძრაობების აქ არის საბრძოლო პლასტიკა, საბრძოლო ხასიათი. რაში შეიძლება ადამიანმა ეს გამოიყენოს გარდა იმისა, რომ უყურეს და ეს არის ქართული კულტურა, როგორც ქართული ცეკვა, ქართული სიმღერა არის ქართული საბრძოლო ხელოვნება და მე მგონი ქართველები უნდა გაურთულნენ თავიანთ კულტურას, იმიტომ რომ თუ სიტყვაზე იაპონიაში ურთულებიან საბრძოლო ხელოვნებას, ევროპაში ურთულებიან საბრძოლო ხელოვნებას, თავის ეროვნულს, მე მგონი ქართველებისთვის ცუდი არ იქნება, თუ ისინი გაურთულებიან თავის კულტურულ მემკვიდრეობას. დიდი მადლობა, მე აღარ მოგაცდენ. დიდი მადლობა, აი მაშინ დღეს საღამოს გამართება სწორედ და შოუ სამოსელი ქართული, სადაც წარმოდგენილი იქნება უძველესი ქართული ტანსაცმელი თეატრალიზებული წარმოდგენით. რეკლამის შემდეგ ჩვენ ისევ დავუბრუნდებით ეთერში, ასევე დაგკლოთით.